David მეოთხეს იერუსალიმის ტახტის მემკვიდრე. ედესის გრაფი ბალდუინ მეორე ეწოდა. ომში დიდად გამოცდილი ბალდუინი მეფე დავითს ჯვაროსნებისთვის დახმარების თხოვნით მიმართავს. დაუტოვა იერუსალიმის მეფემ დავითს 200-მდე ჯვაროსანი რაინი. ისინი დიდგორის ველზე ქართველების მხარდამხარ იბრძოლებდნენ. საქართველოდან კი ევროპელმა რაინდებმა წაიღეს ლეგენდა უძლეველ მეფეზე, რომელიც განსაკუთრებით ეიმედებოდათ ჯვაროსნებს. მეფე დავითის სახე გაცოცხლდა იოანე პრესვიტერის მითიურ პერსონაჟში. დიდგორის ბრძოლიდან წლების შემდეგ ჯვაროსნების ქალაქ აკრის ეპისკოპოსი წერდა: აღმოსავლეთში არის ქრისტიანი ხალხი, მეტად მებრძოლი, ომში მამაცი, ძლავრი აღნაგობის და ძლევამოსილი. ურიცხვი მეომრებით შიშის ზარს ემდნენ სარკინოზებს. უფლის საფლავის მოსალოცად მიმავალნი დროშა გაშლილნი შედიან წმინდა ქალაქში. ამ ხალხს გეორგიელებს უწოდებენ, რადგან მათ თავიანთ მფარველად წმინდა გიორგი აირჩიეს. ლეგენდის თანახმად წმინდა გიორგი გაცხადებულად და ყოველთა სახელველად წინაუძღოდა დიდგორის ბრძოლაში ქართველთა ლაშქარს. ცხადად იხილებოდა მთავარმოწმე გიორგი ცხენსა ზედა სპეტაქსა ელვის სახედ მიმომსრბოლელი წინამძღვრად მათთან. ასე აღწერს დავით აღმაშენებლის მემატიანე წმინდა გიორგის წინამძღოლობით ქართველთა გამარჯვებას დიდგორის ველზე.